Europei Sahalho Partia Sakartvel Dan Meure Mimartvas Igebs, Davitus Upashvili, Shemdeg Europarlamentarebs Bidzina Ioanishvili Mimartvas, Martvmsajuleba, Media, Korruptsia, Konstitutsiit Garantirebuli, Sheuzghudavi Upleba Mosileba, Archevnebi, Adamianis Uplebebi, Politikur Gaertsianebas, Romelshits Nacionaluri Mozdraoba, Gatsaurianebuli, Premier-Ministri, Nacionalebis Chatzliani Martvelobis Mzime, Shedegebs Akhsenebs, Da Konkretuli Shekitvebit Mimartvas. Tserelis Bolos Ioanishvili Sakhalho Partia Sakartveloshi Mimdinare Protsesebis Shesastsavlat, Damkvirobnebis Gamogzavnas Tkhovs. Dghevandeli Mimarto pasuhia 6 marts gamogzavneli imtserelis, sadats partiis tsevrebma Sakartvelos akhali khelisupleba gaakritikes. Dghes gamokveqndeba chemi tserili, romeltats me ghiat mimartav natsionaluri mozdraobis partnior qvelaze dit partias Europuls, sakhalkho partias ghiat tserilit da ukve amis sasholeba arsebobs rom ese auxsnat რეალობა საქართველოში ის რაც ქართული რეალობის ახსნა პრემიერმა იმ 23 ევროპარლამენტარისთვის სცადა, ვინც 6 მარტს საქართველოს მთავრობის ლიდერისთვის გაგზავნილ წერილში ახალი ხელისუფლება ევროპის კარის შესაძლო დახურვის შესახებ გააფრთხილა. საპასუხო მიმართვაში პრემიერმა ევროპის სახალხო პარტიისადმი პატივისცემა დაადასტურა და წინა ხელისუფლების 9 წლიანი მმართველობა დეტალურად მიმოიხილა. 2004 წლის დასაწყისში ვარდების რევოლუციის შემდეგ გამარჯვებულმა ძალამ ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ სრულად მოირგო კონსტიტუცია და მოშალა ხელისუფლების შტოთა ბალანსი. კონსტიტუციის ნაციონალური რედაქციით იმდენად გააძლიერა პრეზიდენტის ინსტიტუტი, რომ ფორმალობად იქცა პარლამენტის და სასამართლოც. Vardebis revoluției შემდეგ 25 ჯერ შეცვლილი კონსტიტუცია, პოლიტიკური ოპონენტების დევნა და საბანკო სექტორში ხელოვნურად შექმნილი ქაოსი ივანიშვილის წერილში დეტალურადაა განხილული. პრემიერმა წლების მანძილზე ზეწოლის ქვეშ მყოფი მედიის პრობლემებიც გაიხსენა და ევროპარლამენტარებს ისეთი დემოკრატიული ქვეყნის დასახელება სთხოვა, სადაც პატიმართა რეკორდული მაჩვენებელი და მათი სისტემური წამება ხდება. წერილში ასევე საუბარია არათანაბარ წინასაარჩევნო გარემოზე, გაღატაკებული მოსახლეობის ფონზე, ხელისუფლების წარმომადგენლების ფუფუნებასა და ადამიანის უფლების შელახვის ფაქტებზე. Premierii a cui ძირითად მიღწევებსაც ასახელებს, რომელიც ახალმა ხელისუფლებამ 4 თვეში შეძლო. Პირველად ბოლო 9 წლის განმავლობაში ხელისუფლების შტოებმა დაიბრუნეს თავიანთი ფუნქცია. Გაჩნდა ხელისუფლების დაბალანსებისა და გაწონასწორების ნიშნები. Დაწყებულია საჯარო დისკუსიები ჩვენ მიერ მომზადებულ ხელისუფლების დეცენტრალიზაციისა და თვითმმართველობის კონცეფციაზე. Მიუხედავად საზოგადოების დიდი ზეწოლისა, ხისტი და სწრაფი რეფორმა განხორციელებულიყო სასამართლოში, მთავრობამ აირჩია რეფორმის უკიდურესად ფრთხილი გზა. Media გათავისუფლდა სახელმწიფო წნეხისგან. Ყველა რეფორმა სამოქალაქო საზოგადოების ფართო ჩართულობითა და კონტროლით, კრიტიკისა და რეკომენდაციების გათვალისწინებით მიმდინარეობს. ბიძინა ივანიშვილმა ქვეყნის შიგნით და მის ფარგლებს გარეთ არსებული მოლოდინებიც გაიხსენა. განცდა საქართველოში არის ის, რომ რა შეიძლება სწრაფად აღდგეს სამართლიანობა ქვეყანაში, ევროპის ქვეყნებსა და ამერიკაში ჭარბობდა. დღესაც შეიძლება ითქვას, კიდევ არის დარჩენილი განცდა, რომ ყველაფერი უნდა დაიწყოს სუბტაპურცლიდან, არავინ არ უნდა დაისაჯოს და ჩვენ მაქსიმალურად ლაღად უნდა მოახერხოთ კოჰაბიტაცია, რასაც ჩვენ ვერ ვახერხებთ. პრემიერის წერილს დადებითი შეფასება მოჰყვა საგარეო საქმეთა სამინისტროში. Კომუნიკაციის ყველა ხერხი არის ძალიან კარგი, მისასალმებელი. კომუნიკაცია არის აუცილებელი იმისათვის, რომ ერთმანეთის კარგად გავიგოთ. ჩვენ გვაქვს იმისი განცდა, რომ იმ კონკრეტულ 23 პარლამენტარს აქვს არასწორი ინფორმაცია ძალიან ბევრ ამაზე. არაერთგვაროვანი აღმოჩნდა პარლამენტარების რეაქცია. Ძალიან ცუდი გზავნილი მიდის საქართველოს მთავრობის მხრიდან ამ მიმართულებით. ანუ ამ წერილების შედეგად, სხვა აქტივების შედეგად, როდესაც ქართული ოცნება ახორციელებს, გარკვეული შთაბეჭდილება იქნება, რომ საქართველოს აღარ სურს ევროპასთან თანაარსებობა. ევროპარლამენტში მუშაობს 754 დეპუტატი. მე ერთმა დეპუტატმაც რომ მოიწეროს, რა თქმა უნდა, ყურადღება გასამახვილებელია და არანაირად არ ვაკნინებ 23 ადამიანის მოწერილ წერილს. მაგრამ ის, რომ მათ მცდარი ინფორმაცია აქვთ ნაციონალური მოძრაობიდან მიწერილი, აქ ორჯერ ორი ოთხია და ეს ყველამ კარგად ვიცით. პრემიერის გზავნილი მისაღებია ექსპერტებისთვის. ფიქრობ, რომ შეესაბამება იმ ნორმებს, იმ ჩარჩოს, რომელიც აუცილებელია თქვა ევროპარლამენტთან ურთიერთობისას. ერთადერთი ჩემი შენიშვნა იქნება ის, რომ უბრალოდ წერილი არის ძალიან გრძელი და ინფორმაცია ძალიან დატვირთული. გავს რაღაც ანგარიშს. პრემიერი ევროპის კარის დახურვის პროგნოზამდე ევროპარლამენტარებს საერთაშორისო დამკვირვებლების გამოგზავნას და ახალი ხელისუფლებისთვის დემოკრატიის უმაღლესი სტანდარტების დაწესებას სთხოვს.